იგეგმება თუ არა პარლამენტის ქუთაისიდან თბილისში გადმოტანა. ქართულოცნებაში საკითხ სამ ეტაპზე გამორიცხავენ. კობან არჩემაშვილი აცხადებს, რომ ქუთაისელებისთვის პარლამენტის ქუთაისში დარჩენა მნიშვნელოვანია. პოლიტიკოსი აცხადებს, რომ მთავრობაში აღნიშნული საკითხი დღის წესრიგში არ დგას. არ უჭერ მხარს ქუთაისიდან პარლამენტის გადმოტანას. შესაძლებელია თავის დროზე გარკვეული პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან მისი გადატანა ქუთაისში იყო პირდაპირ გეუბნებით არ იყო დაკავშირებული ქუთაისის სამწუხაროდ განვითარებასთან, როგორც პოლიტიკური ცენტრის განვითარებასთან, მაგრამ ასეთივე უპასუხისმგებლო გადაწყვეტილება იქნება ახლა ქუთაისიდან ავდგეთ და პარლამენტი გადმოვიტანოთ, როცა იქ უკვე არის გარკვეული ინფრასტრუქტურა შექმნილი.